Gana, gana bir yere bak, sporcu bakalım. Satmıyor.
leggi il mio. Arrivi qui. Arrivi qui. Andres, stavamo abitare, abitavo ora su. Ertre, ma che ci hai? Scarbi ego. Samba, che gai era da pece mi scarbi. Andres, massone, mi coni ne chemi. Oh, nacta te gria, massone. Cerchi, quel panani di sconfitti, che mi scendi, scendi di buonati!
მალე მარ გოგოთან ჩვენ საწყრეს ძიხშის როგორში იწურეთ. ამ ცოტა ფუნა ის. შენი ხელფასი ცოტაც შენი კაბინის მისე. წავით მე საღამო. Yeah.
მოგიყვარს საჭურისადის პორტს უნდა მიაწოდო. და წერი გაფართო. შეიძლება ჩამოსახო ჩოგიტოგის გასაგრა. ვიდრე გაწვე. მაგრამ რაღაც მინდოდა წერზე. გრძელ წერზე. ა გამოს. როგორა ჯერალ გიპონია მაწაბაში ძმის ბერი აუეთ ვისინე ძმის ბერი მაგალითად მე სანგრის ან უნტერ ოფიცერის ან ტამბურ მაჟორის წერულვაში აა შეხომ წესიერი წოლი ყავს არ დაეწერო აქეთი წხვებსა ნამდვილად ბატონო და რაკული ხო ბატონო გაგიდა? ნახე გასახი გაუწდა ჯეს. მაგლაბაში შეიძლება ვერ ნახო, მაგრამ თუ ფერსა უჩქარი, იქ ქუჩის კუთხეში შეიძლება კიდევ მიაწრო. ორი ბაგე თვალი, ვაიდე. ორი ბილ ბაგე. ეს კონია. სიფარო მედა ბიჭიც ისე ხავს საში ანგელოზე ისწროფუთია ალის პერი ბიჭი ხავს არა ნედა წკლუნები ხავარა გასე Thank you.
არია და ქალი ადამიანი და პილუტული მე ზეთხელის ბუზე ბუზები ვერ მაგის
Հապերի կատի գիյա, ակա էտ ամխանաստան էր, ռաղաց տկվա ախո, շեն մի միտա, ռավս, ծինո դրդա, մեր է տկվա ախ, կարգի կալի էր, կարգի պեխեպի էրս, ծեցխի միտա, Ասես տկա, խոմ, դա մեզ իզմրև ոտացուղ, դանախում, դա, հար առապ է, հասիս ուլելի արդ դա ես իզմրև ադամին, սայ, մոբիլով, չեմ սուպրոս, գվինո ունդամ եմ ուտա, Սարմոմերի դեպա, սակութար ու կանալսի կաղուկ է թե ուսխույս։ Կալի է, ես կրեղան, առախի մունդա երոս, առախի, դա կացմա ուտասուս, կացմա։ Gintas! Ah, bravo!
მამაშმა მფარემდე მიაღწია, მის ნაცვლად დამყარი ჯორკო დახვდა. მერთო, მერთო არ შემიძლია. ახლა მზესთან გადაინაცვლა და მზის ნაცვლად დამწვნარი მზეც უნდა შეჭა ხელში. მერთო, მარტო იმას ხდება, ლოცვა მაინც შემიძლია. ბოლოს ვარსკვლავებთან მივიდა და დამყარი ხოჭოები დაინახა ზეცაში ქინძის სარებით დამაგრებული. ბავშვიც დანასავით მესობაა. ეს ფრანცით არ მოვიდა არც გუში, არც დღეს და დადგა ფეხთათა რამისთა, ტიროდა და იწყო დალობა ცრემთა, წარხოცდა და ამორსუყობდა ფეხთა მისთა და ცხებდა ნაცაცხებს. დარჩა ბავშვი მარტო, დაჯდა და დაიწყო ტირილი. ტირის და ტირის, ახლა ზის ტირის და ტირის. დარჩა ბავშვი მარტო, ზის და ტირის, ტირის და ტირის. მაცხოვრა, მე ცხედი ფეხზე საცხოვრა. რა ვიცოდა? სამი გროში. Скамзорки шини. Камогат. Фридрих, Йохан Данц, Войцик.
ასეულის სროლები. დაბადებული ხარ 20 ივნის. დღეს 30 წლის 7 თვის და 12 თვის. რა? Франц. Шен. Лазаре чи мохтет? Шесацван. Эхла, арахс унда сондеда. Тхнилебс аколебе сицхи дасагдеба. О, Андрес. Роца мекубове. Бурбушелас ert adgilas sakuchers. Чер аравинитис холбегис моуцевсе. Мария. Да. Ты я так не сыграешь.
შეგება მსყევზე. ვისგან მიიღე ბავშვის გასაბჭო? Gagatet, ne?